მოგესალმებით, ჩვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ეთერში კვლავ ასტროლოგიაზე საუბრის დრო დადგა და თქვენთან კვლავაც მე, თქვენი პირადი ასტროლოგი ხათუნა ნოელი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამჯერად არ ექნება პროგნოზზე ყურადღება გამახვილებული, მინდა რომ ჩვენს ჯანმრთელობას და ასტროლოგიის ურთიერთკავშირს შევეხო, ვინაიდან არ არის მაინც ცაზე ძალზე მნიშვნელოვანი ასპექტები, უფლებას მივცემ თავს, რომ პატარა ლირიული გადახვევებიც გავაკეთოთ ხოლმე, როცა ესეთი თავისუფალი ფანჯარა გვაქვს ცაზე. უძველესი დროიდან, როგორც ხვდებით, ადამიანი აკვირდებოდა ცაზე ვარსკვლავების და მნათობების გადაადგილებას. საბოლოო ჯამში მივიდა იმ დასკვნამდე, რომ მთვარის მოძრაობა ნებისმიერი ავადმყოფობის დროს შეიძლება რომ აი ამ ავადმყოფობის ფაზებთან დაგვეკავშირებინა და თუ ჯანმრთელობის გასაკაჟებლად ავადმყოფობასთან ბრძოლას შესაფერის დროს დაიწყებდა, მაშინ უფრო მეტი წარმატება შეიძლება ჰქონოდა. შესაფერის დროში, რა თქმა უნდა, გულისხმობთ მთვარის შესაბამის ფაზას და ზოდიაქოს ნიშანს. ასტროლოგიის მცოდნე თუ არ მცოდნე ადამიანსაც კი ღამეულ ცაზე შეუძლია, რომ ყოველთვის გაარჩიოს, როდის არის მთვარე კლებადი ან მზარდი, რა თქმა უნდა, თუ სისტემატიურად ადევნებს ღამის ნათობს თვალს. დიახ, ჩვენ ვიცით, რომ ნამგალა მთვარე მზარდია, ვიდრე სრულად დამრგვალდება, ხოლო შემდეგ უკვე თანდათან იკლებს და შესაბამისად ფაზაც კლებადი გახლავთ. დასაკვირველია, შეიძლება ყოველთვის ვერ ვახერხებდეთ სისტემატიურ დაკვირვებას ცაზე, ამ დროს დამხმარედ შეგვიძლია გამოვიყენოთ ინტერნეტი, სადაც მთვარის კალენდრის შესახებ ყოველთვის თამამად შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია და გაარკვიოთ თუ რომელ ფაზაშია და ზოდიაქოს რა ნიშანს გადის ჩვენი პლანეტის თანამგზავრი. შორს წასვლა რომ არ დაგჭირდეს, მე აქვე მოგახსენებთ, რომ 19 ფებრუარს ჰქონდა სავსე მთვარეობა, რომლის მერეც მთელი ორი კვირის განმავლობაში 5 მარტის ჩათვლით მთვარე კლებად ფაზაში გვექნება. რაში შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ყოველთვიური ორკვირიანი პერიოდი? ყოველთვიურად გვაქვს ესეთი კლებადი ორკვირიანი პერიოდები, როგორც ხვდებით. საქმე იმაშია, რომ კლებადი მთვარე ხელს უწყობს ყოველივე ზედმეტისაგან გათავისუფლებას, მათ შორის ზედმეტი კილოგრამებისაგანაც, დიახ, და სხვა მავნე ჩვევებისაგან, სხვადასხვა მავნე ჩვევებისაგან, უფრო სწორად, ესე იგი, ეს იქნება სიგარეტი, ალკოჰოლი, თუნდაც ბანალური ფრჩხილების ყნეტა და ასევე შეიძლება მომაბეზრებელი არასაჭირო კავშირებისგანაც კი გათავისუფლდეს ადამიანი, თუ მისი სურვილი იქნა. თუმცა დღეს, როგორც დაგკვირდით, ცოტა განსხვავებულ კონტექსტში მინდა მთვარის კლებადი ფაზის პლუსები დაგანახოთ. ავადმყოფობაც არის ის, რაც უნდა მოვიშოროთ დამეთანხმებით ალბათ. ამიტომ მასთან ბრძოლა სწორედ მთვარის კლებად ფაზაში ჯობია, რომ დავიწყოთ. ასევე საჭიროა გავითვალისწინოთ ისიც, თუ რა ზოდიაქოს ნიშანს გადის მოცემულ მომენტში მთვარე. საქმე იმაშია, რომ ჩვენს ორგანიზმში, ჩვენს სხეულში, ყველა ორგანოს ან კონკრეტულ სისტემას რომელიმე პლანეტა მართავს. მაგალითად, ვენერა განაგებს თირკმელებს, შარდის ბურს, წელის არეს. ამიტომ, როდესაც მთვარე ვენერას მიერ მართულ სასწორის ნიშანს გადის, არარეკომენდებულია ამ ორგანოებზე შეხება. მაშინ ეს ორგანოები ძალიან ძლავრ ენერგიას ღებულობენ ვენერასაგან და მთვარისაგან და არარეკომენდებულია შეიძლება ეს პროფილაქტიკური პროცედურები თუ ოპერაციები არამც თუ შედეგის მომტანი, არამედ საერთოდაც გაუარესების ფაქტორათაც შეიქმნენ. როდის უნდა ჩავიტაროთ მაშ პროცედურები, როდესაც თვარე საპირისპირო ნიშანში, ანუ სასწორი საპირისპირო ნიშანი კი გახლავთ ვერძი, ანუ ვერძში იქნება. მსხვილი ნაწლავი, წინამდებარე ჯირკვალი, სასქესო ორგანოები და ასევე სხვათაშორის ვირუსული დაავადებებიც, მძიმე ვირუსული დაავადებებიც იმართება მორიელის ნიშნით. ამიტომაც მათი მკურნალობა
საპირის პირო ნიშანში, ანუ კუროს ნიშანში მთვარის მოგზაურობის დროს შეიძლება რომ შეიძლება კი არა აჯობებს რომ წამოვიწყოთ. შვილდოსანი განაგებს თეძო მენჯბარძაყის არეს, მისით იმართება ასევე ნივთიერებათა ცვლა და ღვიძლი. ამიტომ ამ ორგანოების დაავადებებს მთვარის ტყუპებში მოძრაობის დროს უნდა ვუმკურნალოთ. როდესაც მთვარე გადის კირჩხივს, რეკომენდებულია ძლოვანი სისტემის მკურნალობა, მათ შორის კბილების, ჩხილების, თმოვანი საფარის, ხერხემლის, სახსრების, როგორც ალბათ ხვდებით, იმიტომ რომ ამ სისტემებს თხის რქა განაგებს. ლომის ზოდიაქოში მოძრავი მთვარე ხელს უწყობს ცენტრალური ნერვული სისტემის ვარიკოზული ვენების მკურნალობას. ამ დროს არის ასევე რეკომენდებული ალერგიის საწინააღმდეგო პრეპარატებით პროფილაქტიკური სამუშაოების ჩატარება. ამ ყველაფერს კი ლომის საწინააღმდეგოდ მდებარე მერწყულის ნიშანი განაგებს. ქალწულის მთვარე თევზების დაავადებებს მკურნავს, ანუ ლიმფურ და ენდოკრინულ სისტემას, რაც აზიანებს აი მათ. ასევე რეკომენდებულია სწორედ ამ დროს ალკოჰოლიზმის და ნარკოდამოკიდებულების საწინააღმდეგო პროფილაქტიკური პროცედურების დაწყება. თვალის არე, თავი, მთლიანად ცხვირი, ყურები, ეს ყველაფერი აბარია ვერც. ამიტომ მათზე მკურნალობა მთვარის სასწორში მოძრაობის დროს ჯობს რომ დავიწყოთ. ყელი, ხორხი, ნუშისებული ჯირკვლები, ხმოვანი სიმები, ფარისებული ჯირკვალი მთვარე მორიელმა უნდა განკურნოს, ვინაიდან აი ეს ყველაფერი ჩამოთვლილი კუროს ნიშნით იმართება. რაც ეხება ფილტვებს, ბრონქებს და მთლიანად სასუნთ სისტემას, რომლებიც არიან ტყუპებით მართული, მკურნალობა უხდება მთვარის მშვილდოსანში მოძრაობის დღეებში. თხის რქის მთვარე დადებითად აისახება კუჩსა და კუჩქვეშა ჯირკვლის, ასევე სარძევე ჯირკვლების მკურნალობის საქმეზე. მერწყულის ნიშანში მოძრავი მთვარე კი ხელს უწყობს გულმკერდის და სისხლძარღვთა სისტემის, ასევე დიაფრაგმის, ხერხემლის მკერდის ზონის პრობლემების აღმოფხვრას. როგორც ხვდებით, აქაც საპირისპირო ნიშანი ლომი გახლავთ და ამ ორგანოებს სწორედ ლომი განკარგავს. და ბოლოს თევზების ზოდიაქო, მისაპირისპიროთ ქალწული მდებარეობს, ესე იგი თევზები ქალწულურ დაავადებებს ამებს, ესენი კი კუჭნაწლავის სისტემის და ელენთის არასწორ მუშაობას უკავშირდება. შეგახსენებთ, რომ თითოეულ ნიშანში მთვარე დაახლოებით 2 დღეს ჩერდება და კიდევ დავამატებდი, რომ ეს არის რა თქმა უნდა ზოგადი ინფორმაცია, უფრო დეტალური და მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოსაპოვებლად შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ჩვენი გადაცემის სახელწოდების მქონე, ანალოგიური სახელწოდების მქონე Facebook ჯგუფში Astrozona, დასვათ იქ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დროული და სწორი პასუხები გაგცეთ. სულ ეს იყო, რაც მე დღეს თქვენთვის მინდოდა მომეხსენებინა. გისურვებთ ჯანმრთელობას და კეთილი სურვილებით გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. კარგად სამდებოდეთ.